სუსის ანტიკორუფციულმა სააგენტომ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღების ფაქტზე გრიგოლ ლილუაშვილის ყოფილი მოადგილე ლევან ახობაძე დააკავა. უწყების ინფორმაციით 2024 წლის აპრილში ახობაძისთვის ცნობილი გახდა, რომ კერძო მეწარმეს ლარსის საბაჟო გამშვებ პუნქტზე არადეკლარირებული ფულადი თანხა 40 მილიონი რუსული რუბლი ჩამოერთვა. სუსის მტკიცებით ლილუაშვილის მოადგილე მას დაუკავშირდა და ქრთამის სანაცვლოდ ჩამორთმეული თანხის დაბრუნებაში დახმარება აღუთქვა. საქართველოს კანონმდებლობის თანახმად საქართველოს საბაჟო საზღვარზე 100.000 ლარზე მეტი ოდენობის ნაღდი ფულის გადატანა ან გადმოტანა საბაჟო კონტროლის გვერდის ავლით, მალულად ან არასწორი დეკლარირებით იწვევს დაჯარიმებას ნაღდი ფულის ღირებულების 10%-ის ოდენობით ან ამ საქონლის უსასყიდლოდ ჩამორთმევას. ხსენებულმა მეწარმემ კანონით გათვალისწინებული ჯარიმის გადახდისა და კუთვნილი თანხის დაბრუნების მიზნით სამართლებრივი პროცედურების დაცვით მიმართა ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის შესაბამის ორგანოებს, თუმცა თანხის დაბრუნებაზე მიიღო უარი. ამის შემდეგ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილე ლევან ახობაძე შუამავალი პირების მეშვეობით დაუკავშირდა მას და ჩამორთმეული თანხის დაბრუნებაში დახმარება აღუთქვა. მოლაპარაკებების შედეგად კანონით გათვალისწინებული 10%-იანი ჯარიმის გადახდის გზით მეწარმემ 2024 წლის 30 აპრილს ლარსის საბაჟო გამშვებ პუნქტზე დაიბრუნა ჩამორთმეული ფულადი თანხა, რის შემდეგაც ლევან ახობაძე შუამავლების მეშვეობით კვლავ დაუკავშირდა მას და დახმარების სანაცვლოდ ქრთამის სახით 500.000 ლარის გადახდა მოსთხოვა. სუსის მტკიცებით მალევე საქმეში ჩაერთო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ყოფილი უფროსი გრიგოლ ლილუაშვილი, რომელიც რამდენიმე სისხლის სამართლის საქმეზე ქრთამის აღების ბრალდებით უკვე იმყოფება ციხეში და 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. სუსის თანახმად ახობაძის საქმეში ის ქრთამის 500.000 ლარის განახევრების ეპიზოდში ფიგურირებს. როგორც ერთ-ერთი ჩვენებიდან ირკვევა, სუსის იმჟამინდელი უფროსის გრიგოლ ლილუაშვილის ჩარევით მოთხოვნილი თანხა განახევრდა და ჩამორთმეული თანხის დაბრუნებიდან რამდენიმე დღეში აღნიშნულმა პირმა ლევან ახობაძისთვის გადასაცემად შუამავალს გადასცა 250.000 ლარი. ასევე დადგენილია, რომ ქრთამის სახით გადახდილი თანხა იმავე დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის იმჟამინდელ მოადგილეს მისსავე სამუშაო ოთახში გადაეცა. საქმეზე გამოძიება გრძელდება დანაშაულში მონაწილე სხვა პირთა მხილებისა და შესაბამისი მტკიცებულებების შეგროვების, ასევე სხვა მსგავსი დანაშაულების გამოვლენის მიზნით. ლევან ახობაძის ინტერესებს ანტიკორუფციული სამსახურის ყოფილი უფროსი რაჟდენ კუპრაშვილი იცავს. მისივე ინფორმაციით ახობაძე თბილისში დღეს საკუთარ საცხოვრებელ სახლში დააკავეს. მას ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 11-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.